თბილისში ბრიტანეთის საბჭოს სასწაულო ცენტრი გაიხსნა, გახსნა საქართველოს ბრიტანეთის საბჭოს პირველი პირი, სერ ვერნონ ელისი და რეგიონული დირექტორი მაიკლ ბერდი ესწრებოდნენ. Vernon Ellis's თქმით, საქართველოში ინგლისური ენის შესწავლაზე დიდი მოთხოვნა არის, გამოც ბრიტანეთის საბჭო მხოლოდ სასწავლო ცენტრის გახსნით არ შემოიფარგლება. რეგიონულმა დირექტორმა მაიკლ ბერდიმ კი აღნიშნა, რომ ცენტრი ახალგაზრდების თხოვნის შემდეგ გაიხსნა. ცენტრის ქართველი ხელმძღვანელების განცხადებით, უცხოელი სტუმრების ვიზიტის მიზანი ბრიტანულ-ქართული კულტურული ურთიერთობის განვითარების საქმეში ბრიტანეთის საბჭოს როლის ხაზგასმაა. So I'm here because ფიქრობ, რომ ეს სიახლე წარმოაჩენს, თუ რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენ ამ ქვეყანაში, რადგან მოთხოვნა ინგლისური ენის შესწავლაზე დიდია. I'm just very happy to be in ოხარული ვარ, რომ დღეს თბილისში ვიმყოფები. Paramaqi faktis, რომ ბრიტანეთის საბჭომ გახსნა ეს შესანიშნავი ცენტრი. English language teaching